ჩვენთვის ცნობილია, რომ თქვენ ამზადებდით თავდასხმას საბჭოთა კავშირის გენერალურ მდივან ამხანაგ ნიკიტა ხრუშოვზე. რა უცნაურია, რომ ნიკიტა ხრუშოვზე დაგეგმილი ტერაქტის საქმეში ყველა დოკუმენტი დევს გარდა დამსმენისა. ძველი ამბავია. ო, მაგრამ რა გინდა? წერილი ადგილამდე მაინც ვერ მიიტანა. აბა საწაი ხო? ნახე რა მოგიტანებო. აბა თუ მიხდები რა. უნდა წახვიდე აქედან. მოდის. ეხლა ვარ. საზღვარზე მინდა გეხმარები. აბა შენიც. ის მიხკიდა სული. მე შენი ნაჭღაბნები გამოგეყვანებინა. აი ამებს. შენი ხმალ ვერ სათავეა ერთ. მარი მე ვიტო რა მოცხა. ფუშ. ნიკიტა ხრუშოვის პირველი. ამასთან ნაძილებისთვის უნდა მოგვეღო ბოლო.